ხანძარი იყო გურამიშვილის ქუჩაზე, გუშინ ღამით 12 ნომერში მდებარე სახლში ცეცხლი გაჩნდა და დაშავდა ბინაში მყოფი შუახნის მამაკაცი. ის საავადმყოფოში გადაიყვანეს და მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა ახლა სტაბილურია. ადგილობრივების ინფორმაციით ცეცხლის სამზარეულოში არსებულ დენის კაბელებს გაუჩნდა. ადგილზე რამდენიმე სახანძრო და სამაშველო ჯგუფი მუშაობდა. ცეცხლის ლიკვიდირებას დაახლოებით 20 წუთი დასჭირდა. დაზარალებული ვინ არის? ჩემი მაზლი. მარტო ცხოვრობდა? კი, მარტო ცხოვრობდა. ახლა როგორ არის ცხოვრება? ეხლა წაიყვანა, სასაფომ წაიყვანა. ცეცხლი რას გაუჩნდა? არ ვიცი, მაგრამ ეხლა როგორც შევიხედე, იმაში აქვია, ყუღნა, უფრო დამწვარი. სამზარეულოდი ახლა. პირველ რიგში ას დავინახეთ, აივანზე იყო და განწერული ხმით იძახდა მიშველოთ და შესაბამისად ჩვენს და ჩემი ოჯახის წევრები ვიყავით წოლიერადობის რეჟიმში და ანუ ვიწექით რა სახლში და შესაბამისად რეაგირება მოახდენთ, მალე გამოვედით. ეს მამაკაცი მარტო ცხოვრობს? მე მგონი ამ მომენტისთვის მარტო იყო. რა გაჩნდა მიზეზი და რაღაცა რა იყო, არ ვიცი და რა. ხანძარი სად გაჩნდა? არ ვიცი, ალბათ კუხნის არეში, ანუ კუხნაში იქნებოდა. ახლა ჯანმრთელობის მდგომარეობა გადაყვანილია როგორც ვიცი გამოიყვანეს. დღეს განახლდება ბიძინა ივანიშვილის 100-წლოვანი ცაცხვის გადატანა სოფელ ქარიეტედან მდინარე ხობისწყლის სანაპირომდე, შემდეგ ზღვაში, ზღვიდან კი ივანიშვილის დენდროლოგიურ პარკში. ხე სანაპირო დაცვის კატარღების დახმარებით გადააქვთ. ცაცხვი სოფელ შუახორგიდან წამოიღეს და ამის გამო სოფელს დენი გაუთიშეს. დაშავდა კეთილმოწყობის სამსახურის წარმომადგენელი, რომელიც ელექტროსადენებს ბოძებიდან ხსნიდა. ის ქუთაისის კლინიკაში გადაიყვანეს და მედიკოსებმა ხელის მტევნის შენარჩუნება შეძლეს მისთვის. მაშინ როცა შიმშილია 2 მილიონს ხარჯავს ერთი ხის გადასატანად. აგერ რამოდენიმე მეტრში აქედან მიცვალებული არის და დენია გამორთულია. გარდა ამისა, სანამ ამ ხეების გადატანას არ შეეწირება ადამიანი, ხო, მანამდე არ მოიშვებიან გუშინ ერთ-ერთი თანამშრომელი, რომელიც ამ ბოძების გადატანაზე, რომელიც ამ ხეს უშლიდა, მუშაობდა, მოყვა მანქანის ქვეშ. შემდეგ ამათმა გააფორმეს თითქოს ჩამოვარდა ბოძიდან და დღემდე არ ვიცით იმ ადამიანის მდგომარეობა. არაფერი არ არის ძიმკუმარები და აქეთ საერთოდ აბიცოდი მაინც. როდის გაიგე? ამ დიდი დღეს ელექტროკომპანიის არის რომ ხელი მოიწეხავს. მეტი არაფერი ძიმე არც მაგას ხელი აქვს მოტეხილებს. როგორი მდგომარეობა? არ ვიცი, ექიმი ხარ ვარ, რა ვიცი. ნათესავმა ბიჭმა მოვიდა და იმან ვითხრა საავადმყოფოში აქ არის ოხობში, ხელის მტევანი აქვს და დაზიანებული. კი არა. რითი გადაიყვანეს? კატასტროფული ცენტრი მოვიდა ზუგდიდიდან. რეანიმობილი და იმით გადავიყვანეთ ქუთაისში წუხელ და 3 საკლ და 15 წუთი ოპერაცია რო დაიწყო. რამდენი ხანი მიდიოდა ოპერაცია? დაახლოებით 50 წუთი. რატო გახდა ქუთაისში გადაყვანა თუ არ იყო რთული მთავარი? რთული რა შეიძლებოდა ხელის მტევანიც დაკარგული იყო, მაგრამ საბედნიეროდ ყველაფერი კარგად დასრულდა. დღეიდან საგანგებო მდგომარეობის დროს დაწესებული შეზღუდვების ნაწილი უქმდება. ქუთაისში და ბათუმი იხსნება და ამურ ქალაქში შესვლა-გასვლა შეუფერხებლად იქნება შესაძლებელი. თუმცა ისევ ძალაში რჩება კომენდანტის საათი და ავტომობილით გადაადგილების წესები. ასევე დღეიდან გაიხსნება ავტოსარემონტო დაწესებულებები და დასაშვები გახდება სამშენებლო ბიზნესის საქმიანობა. გაიხსნება იუსტიციის სახლები და საზოგადოებრივი ცენტრებიც, მაგრამ ამ მომსახურების მისაღებად მსურველებმა ვიზიტი ონლაინ პორტალ MyGov.gz-ზე უნდა დაჯავშნონ. საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით დღეს დილიდან გაიხსნა ქალაქის ყველა შემოსასვლელი და გასასვლელი. ქალაქის მოსახლეობას ნებადართული აქვს გადაადგილება. აქვე დავამატებ და გეტყვით, რომ ყველა ის პროექტები, რომელიც პანდემიის დროს შეჩერებული იყო, განახლდება. ჩვენი სამსახურების მიერ მოხდება მათი ყოველდღიური მონიტორინგი. თბილისის მერიის დასუფთავების სამსახურის თანამშრომლებს კუთვნილ ხელფას არ უხდიან. თბილ სერვისში დასაქმებული ადამიანებს სამსახურის დაკარგვით შიშით ვინაობის გამხელა არ სურთ, თუმცა მთავარახთან საუბარში ყვებიან, რომ მაშინ, როდესაც საკარანტინე სივრცეებში და კლინიკებში დიდი რისკის ქვეშ უწევთ მუშაობას, შეპირდნენ, რომ გაორმაგებულ ხელფას მიიღებდნენ და ასევე აუნაზღაურდებოდათ დამატებით ნამუშევარი საათებიც. თუმცა თანხის სანაცვლოდ ხელმძღვანელი პირებისგან მხოლოდ სიტყვიერი შეურაცხყოფა და მუქარა მიიღეს. რადგან საკარანტინე ზონებიდან გვიწევდა ნაგვის გამოტანა და გადაყრა, მაგისთვის დაგვირდნენ, რომ გამოიტანეთ და გადაგიხდით ორმაგს. გვეუბნებიან ესეთ რაღაცას. არ ვიცით, როდის იქნება ხელფასზე ზეგანაკვეთურები. შეიძლება ამ თვის ბოლომდე იყოსო, შეიძლება იმ თვეში და
შეიძლება ვაფშე არა. მოვიდა დირექტორი და თქვა ვინც ხმას ამოიღებს, გაიფიცება თუ რაღაცა იქნება, დავამტვრევ ძვლებში და გინება და რაღაცა ესეთი რაღაცეები დაიწყო. გამუშავებენ და ესე და გვატყუენ ბოლოს ესე იქნება, ესე იქნება. რაც ნუ გამუშავებსაც კიდე საპრემიო იყოს რა მოვა რაფერი მოგწეს. გაწყვთ იმუშავეთ, არ გაწყვთ წადით და წადით. განცხადება დაწერე წადით. აი ესე იმუხრებენ, მონამოჯამაგირები ვართ მაგათი. პატრიოტსაც არ აქვს იმას საერთოდ ამ დასუსტების ხალხს საერთოდ. მოწოდება დარჩით სახლში ეშმაკისეულია ეს სიტყვები თქვა ხონისა და სამტრედიის მიტროპოლიტმა მეუფე საბამ. ქადაგების დროს მან გაკიცხა ის ღვთისმსახურები, რომლებიც ადამიანის სიცოცხლეს გაუფრთხილდნენ და სააღდგომო ლიტურგიაზე სახლში დარჩენისკენ მოუწოდეს. მეუფე საბამ მრევლს უთხრა, რომ თუ ვირუსით მოხდება გარდაცვალება, ეს არ ნიშნავს, რომ ვირუსის ბრალია. უბრალოდ დადგა დრო გარდაცვალების. ეს ეშმაკი ამის საწინააღმდეგოდ ადამიანებს ალაპარაკებს დარჩით მარტო, დარჩით სახლში, მიეჩვევთ მარტოობას და მარტო ებრძოლებთ იმას, რაც რა რეალობაშიც ხართ. ვირუსი გახდა მაპროვოცირებელი ჩვენი გარდაცვალებისა, ეს არ არის არ იძლევა იმისთვის საშუალებას, რომ ვირუსა მოკლა ადამიანი. უბრალოდ მოვიდა გარდაცვალების დრო. საქართველოში სტომატოლოგიური მომსახურების საფასური იზრდება. ამის შესახებ სტომატოლოგთა ასოციაციის პრეზიდენტი ქეთევან გიგოლაშვილი საუბრობს. მისი თქმით, იმისათვის, რომ სტომატოლოგიურმა კლინიკებმა მუშაობა განაახლონ, საჭიროა ინდივიდუალური დაცვის საშუალებების მარაგი, რის ღირებულებაც გაძურებულია. რამდენი პროცენტით გაიზრდება მომსახურება, ამაზე ექსპერტთა საბჭომ უნდა იმსჯელოს. არ გამოურიცხავ იმას, რომ სტომატოლოგიურმა კლინიკებში მკურნალობის ფასი იყოს უფრო მაღალი, ვინაიდან ამ პანდემიის პერიოდში თქვენ იცით, რომ შეზღუდული არის ძალიან ინდივიდუალური დაცვის საშუალებები, ან თუ არსებობს, უკვე ეხლა შედარებით უკვე არსებობს, მაგრამ ძალიან ძვირი არის. სწორედ აქედან გამომდინარე, ჩვენ რამდენიმე მიმართულებით მუშაობ სტომატოლოგია, რამდენიმე სპეციალობას მოიცავს და არის ისეთი მიმართულებები, რომელშიც ძალიან მაღალი არის რისკი მუშაობის. აქედან გამომდინარე, შეიძლება რომ გარკვეული მიმართულებები ძალიან გაძვირდეს. სამედიცინო პერსონალის კორონავირუსით დაავადების რიცხვი საქართველოში ინფიცირებულთა დაახლოებით 12.7% შეადგენს. სხვა ქვეყნებთან შედარებით კი ეს მაჩვენებელი უჩვეულოდ მაღალია. იტალიაშიც კი, სადაც კორონავირუსის გავრცელების რეკორდულად მაღალი მაჩვენებელი დაფიქსირდა, დაინფიცირებული მედიკოსები მხოლოდ 9% შეადგენენ. სამედიცინო ექსპერტები ამბობენ, რომ ქართველი ექიმების დაავადების მთავარი მიზეზი დაგვიანებული ტრენინგები და აღჭურვილობის არასწორი გამოყენებაა. ჩვენთან როდესაც რამდენიმე ათეულ ძიმე პაციენტზეა საუბარი და 300-ოდე პაციენტზე მთლიანად ერთდროულად, რომელიც სხვადასხვა კლინიკებში მკურნალობს, 75 სამედიცინო პერსონალის დაინფიცირება არის ძალიან მაღალი. ეხლა რით არის ეს გამოწვეული? ეს არის გამოწვეული იმით, რასაც ჩვენ იანვრის ბოლოდან ვიძახით. ეს არის მუდმივი, განუწყვეტელი ტრენინგი, მომზადება, წვრთნა და აღჭურვა სამედიცინო პერსონალის. შეგახსენებთ, რომ 28 იანვარში შეიქმნა უწყებათა შორისი საბჭო, 26 თებერვალს გამოვლინდა პირველი შემთხვევა და ექიმების წვრთნა და ტრენინგი დაიწყო თებერვლის ბოლოს. რატო აქვს გერმანიას კარგი შედეგები? ზუსტად იმიტომ, რომ სამედიცინო პერსონალი იყო მომზადებული, კარგად დატრენინგებული და შესაბამისად სისტემას დაფინანსების სწორად ჰქონდა. და ამიტომაც ძირითადი პრობლემა რაშია? მე მაინც მიმაჩნია, რომ ეს არის ელემენტარული წესების და იმ რეკომენდაციების, რასაც სამინისტრო იძლევა, რასაც ჯანმო იძლევა, იმის არ დაცვა. ან არ შესრულება და არ ცოდნა. და მეორე, მაინც ვიტყოდი, რომ პრობლემა გვაქვს პირადი დაცვის საშუალებებთან. არ შეიძლება ერთი ნიღაბი მთელი დღე გქონდეს, არ შეიძლება. იმიტომ ქვია ერთჯერადი ხელთათმანი, რომ გააკეთებ ერთ პროცედურას, უნდა გამოცვალა ისე. 14 პაციენტის ანალიზის პასუხისმგებიან ბოჭორიშვილის კლინიკაში. ასევე დღეს გამოიკვლევენ კიდევ 7 საეჭვო სიმპტომების მქონე პაციენტს. კლინიკის ბოქსირებულ განყოფილებაში ამ დროისთვის სულ 84 პაციენტია მოთავსებული, მათგან 67-ს დადასტურებული აქვს COVID ინფექცია. საყურადღებოა 16 პირის მდგომარეობა.
ოქსირებულ სექტორში სულ არის 84 პაციენტი, აქედან COVID ინფიცირებული 67, ერთი პაციენტი მკურნალობს რეანიმაციულ განყოფილებაში, ამ პაციენტებიდან 12 არის 18 წლამდე, ველოდებით 14 პაციენტის პასუხს, 16 პაციენტი არის საყურადღებო. დღის მეორე ნახევარში შემოსული არის 7 პაციენტი, რომლებიც უკვე ხვალიდან ჩაერთვებიან კვლევაში. ამ დროისთვის საქართველოში COVID-19 ინფიცირების 593 შემთხვევაა დაფიქსირებული. აქედან 223 გამოჯანმრთელებული, 9 კი გარდაცვლილია. კარანტინის რეჟიმში 4887, სტაციონარში მეთვალყურეობის ქვეშ კი 500 პირი რჩება. სულ ცოტა ხანში განახლდება ეს მონაცემები და ტრადიციულად კლინიკების წარმომადგენლები ახალ შემთხვევებზე დეტალურად ისაუბრებენ. ადამიანთა უფლებების არაკონსტიტუციური შეზღუდვა, ასევე არასაჭიროდ მკაცრი და შერჩევითად აღსრულებადი სანქციები. ეს არის ის მიზეზები, რომლის გამოც პოლიტიკური გაერთიანება ლელო ხელისუფლებას საკონსტიტუციო სასამართლოში უჩივის. სარჩელში, რომელიც დღეს უნდა შეიტანონ სასამართლოში, წერია, რომ საგანგებო მდგომარეობის პერიოდში გამოიკვეთა მოქალაქეთა უსამართლოდ და არაკონსტიტუციურად დასჯის ფაქტები. ლელოში აცხადებენ, რომ აუცილებელია შეიქმნას სწორი პრეცედენტი, რომ მომავალში საგანგებო მდგომარეობის არაკონსტიტუციური მართვის საფრთხეები თავიდან ავიცილოთ. ჩვენ ნახეთ უსამართლო, არასაჭირო, გაუთვლელი რეგულაციების მთელი კასკადი, რომლებიც თან შერჩევითად შესრულდა და ყველაფერი ეს სწორედ იმის ბრალია, რომ თავიდანვე კონსტიტუციურ ჩარჩოს და კონსტიტუციურ ვალდებულებებს არ მიყვნენ ერთის მხრივ პრეზიდენტი და პარლამენტი და მეორეს მხრივ საქართველოს მთავარი. რომ ლელო საქართველოსთვის საკონსტიტუციო სასამართლოში იდავებს ამის თაობაზე, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გაიწეროს და შეიქმნას პრეცედენტული დავის მაგალითი და დადგინდეს ის სტანდარტი, რა სტანდარტითაც საგანგებო მდგომარეობის დროსაც კი ადამიანის უფლებები უნდა იყოს დასული. უმრავლესობის უარი ოპოზიციას. ხელისუფლება უარს ამბობს საპარლამენტო საქმიანობის განახლებაზე და ოპოზიციისთვის ანტიკრიზისული გეგმის წარდგენაზე. ქართული ოცნების ოპონენტები კი მთავრობას მოუწოდებენ სწრაფად წარადგინონ ანტიკრიზისული გეგმა და საგანგებო ბიუჯეტი, რათა დროულად მოახდინონ მოსახლეობისთვის სოციალური დახმარების გაცემა. ოპოზიციაში ამბობენ, რომ პარლამენტი ვალდებულია აღმასრულებელ ხელისუფლებაზე მაკონტროლებელი და საზედამხედველო ფუნქცია შეასრულოს. სასწრაფოდ უნდა აღდგეს პარლამენტის მუშაობა და უნდა წარმოადგინონ ყველა კანონპროექტები, მათ შორის ბიუჯეტი, რომელიც აუცილებელია იმ პროგრამის სასამუშავებლად, რომელიც არ არის საკმარისი, მაგრამ რომელიც დღემდე არ დაწყებული. უნდა მიიღოს ყველა ის საჭირო კანონი და გადადგას ყველა ნაბიჯი, რაც საგანგებო მდგომარეობის პირობებში ოდნავ მაინც შეუმსუბუქებს ცხოვრებას ჩვენს მოქალაქეებს, რომლებიც ისედაც უმძიმეს მდგომარეობაში იმყოფებიან. პარლამენტის წარდგენის გარეშე ანტიკრიზისული გეგმა არის სარიელი სიტყვები და დარჩება სარიელი სიტყვებად, იმიტომ რომ შესაბამისი ცვლილებები ჭირდება ბიუჯეტში და მოუწევთ, რა თქმა უნდა, ნებისმიერ შემთხვევაში წარდგენა და ალბათ ამას გააკეთებენ. ეს ერთი თემაა და მეორე თემაა, რამდენად ვარგისია ეს გეგმა და მე ამას ვერ დავარქმევი ანტიკრიზისულ გეგმას. ეს არის პანდემიის დროს გასაკეთებელი ღონისძიებათა ნუსხა და ისიც საკმაოდ უხარისხო. ხელისუფლება გაურბის ყოველმხრივ საჯარო დისკუსიებს და განხილვებს, იმიტომ რომ მათ არ სტრატეგია და არც გეგმა არ აქვს, გარდა ერთისა, რომ როგორმე არჩევნებამდე მივიდნენ, მერე თუნდაც ქვაქვაზე არ დარჩენილა და შეინარჩუნონ ხელისუფლება. მათ არ აღელვებთ ხალხის შიმშილი და გაჭირვება. ამიტომ ვიყავი პირველი დღიდან წინააღმდეგი საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების ყოველგვარი გეგმის და სტრატეგიის გარეშე. ხალხს აქვს უფლება იცოდეს რეალურად რა ალტერნატიული გზები არსებობს, რომ სწრაფად დამარცხდეს კრიზისი. აი ამაზე მსჯელობას გაუგზავნის ხელისუფლება როგორც ღია, ასევე დახურულ რეჟიმში. ევროპაში კორონავირუსის გავრცელების ტალღა იკლებს. ამის შესახებ დაავადებათა კონტროლის და პროფილაქტიკის ევროპული ცენტრის ხელმძღვანელმა განაცხადა. მისი თქმით, შაბათს გავრცელების საწყისი ტალღის პიკი იყო, შემდეგ კი ევროკავშირის უმეტეს ქვეყნებში ინფიცირების შემთხვევების კლება დაიწყო. რუსეთში კი კორონავირუსით ინფიცირების რიცხვი რეკორდულ მარჩვენებელს აღწევს. გასულ შაბათ-კვირას ოფიციალურად დადასტურებული შემთხვევების რიცხვმა 10633-ს მიაღწია. როგორც CNN-ი წერს, ეს პუტინისთვის სახიფათო მომენტია, რადგან უარესდება ეკონომიკური მდგომარეობაც. სულ კი მსოფლიოს მასშტაბით კორონავირუსით დაინფიცირების რაოდენობა ამ დროისთვის 3.600.000 საჭარბებს. გარდაცვლილია 250.000-ზე მეტი ადამიანი.
უახლოეს დღეებში მიხეილ სააკაშვილის თანამდებობაზე დანიშვნის შესახებ გახდება ცნობილი. ამის შესახებ იუწყება უკრაინული მედია. რა პოსტს დაიკავებს საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი არ კონკრეტდება. თავად სააკაშვილმა გუშინ უკრაინა 24-ის ეთერში განაცხადა, რომ გადაწყვეტილებას პრეზიდენტი ზელენსკი თავად გააჟღერებს. მან უკრაინულ არხზე მის დანიშვნასთან დაკავშირებულ პროცესებზეც და იმაზეც ისაუბრა, ვის აწყობს ან არ აწყობს მისი თანამდებობაზე დანიშვნა. ფიქრობ, ქართული რეაქცია არაფერ შუაშია, რადგან საქართველოს ხელისუფლებას ისეთი მიზერული ავტორიტეტი აქვს საქართველოშიც არ უწევენ ანგარიშს. საქართველოს ამჟამინდელ ხელისუფლებას არანაირად არ შეუძლია გავლენა მოახდინოს უკრაინის ხელისუფლებაზე. მეორეც, ამ დღეებში ვუყურებ ირონიით, რომ უკრაინაში გამოჩნდნენ ქართული რეფორმების ექსპერტები. სულელური არგუმენტები მოჰყავთ, რომ არ დაიწყოს რეალური ცვლილებები. ზელენსკის სურს ცვლილებები, მაგრამ აქ ინტერესთა ჯგუფები მოქმედებს. ფიქრობ, რამდენიმე დღეში პრეზიდენტი კონკრეტულ გადაწყვეტილებას გააჟღერებს. ნახეთ, ყველაზე მეტად ამ დანიშვნის წინააღმდეგ ისტერიულად გამოდის მოსკოვი. ყველა რუსულ არხზე ყველაზე მეტ სააკაშვილზე ლაპარაკობენ. თუ რუსეთი ასე ნერვიულობს, თუ გაზპრომის მსხვილი აქციონერი ივანიშვილი ნერვიულობს, ასევე საქართველოს პრემიერ-მინისტრი, რომლის კარიერაც რუსეთთანაა დაკავშირებული, ესე იგი რაღაცაშია საქმე. იმიტომ ეშინიათ, რომ თუ უკრაინა უკეთესობისკენ შეიცვლება, მისი გაყოფა ვეღარ მოხდება. უკრაინა წარუმატებლობის მაგალითი ვერ იქნება. მე მათ ასეთი სიამოვნების საშუალებას არ მივცემ. ცოტნე გამსახურდია ჯანმრთელობის მდგომარეობა გაუმჯობესდა, თუმცა სამკურნალოდ ის თურქეთის ერთ-ერთ სარეაბილიტაციო ცენტრში რჩება. მისი მეუღლის ანა ჯაბაურის თქმით, როგორც კი ჩაკეტილი საზღვრები გაიხსნება, იგეგმება ცოტნე გამსახურდიას გადაყვანა ევროპის რომელიმე წამყვან კლინიკაში, სადაც ის რეაბილიტაციის სრულ კურსს გაივლის. სირიადი დადებითი დინამიკა შეიმჩნევა, ჯერჯერობით რა თქმა უნდა. ბევრი გვაქვს სამკურნალო, ჯერ არც ლაპარაკობს და არც დადის. ხდებაც დავაწყებინეთ ცოტ-ცოტა, რაც თავისთავად ძალიან დიდი პროგრესია. ვაპირებთ ევროპაში გადაყვანას. დაზიანება აქვს საკმაოდ სერიოზული და რეაბილიტაციის პროცესიც ხანგრძლივი იქნება, სავარაუდოდ. რამდენიმე ცენტრი გვაქვს შერჩეული და ერთ-ერთზე შევაჩერებთ არჩევას. აქამდე უარს გვეუბნებოდნენ კორონავირუსის გამო და ახლა უნდა მოლაპარაკებავად წარმოუდგა და მოვაგვაროთ მისი გადაყვანა. ამ დროისთვის ახალი ამბები სულ